ეს არის საქაშეთის მინი საკალათბურთო მოედანი. ჩვენმა მეგობარმა დადო მონიშნა ეს ადგილი თავისი ეზოა, რომ ნუ მეტწილად აქ მოდიან ბავშვები სათამაშოდ და ერთობით აქ. ყოველსა გამოს ან თბილისიდან ჩამოვდივართ ხოლმე ზაფხულობით და გადავწყვიტეთ ამ ფარის დადგმა, რა კალადურთელია მამიდაშვილი და იმან გადაწყვიტა ამ ფარის დადგმა და ყოველსა გამოს ბავშვები რო ვიკრიბებით ხოლმე აქ შეუყვარდათ რა ზოგიათ ეს კალადურთი და ვთამაშობთ ხოლმე ყოველსა გამოს. ფეხბურთი ვერ ვითამაშებთ საქაშეთში, ფეხბურთს კალაბურთს ვერ ვითამაშებთ, სტადიონი არ გვაქვს ხო? ფრენბურთს ვერ ვითამაშებთ. ხო, ვერაფერს ვერ ვითამაშებთ, აი დომინოს გარდა. ეს მოხდა ერთი პოსტის გამო, სადაც ჩვენმა სოფლელმა დაწერა ესეთი პოსტი, რომ ჩვენ ბავშვებს დომინოს მეტი არაფერი არ გვაქვს. მართლაც ესე არის ნაწილობრივ, იმიტომ რომ ბავშვები ვერ თამაშობენ სტადიონზე იმის გამო, რომ არ არის კეთილმოწყობილი. ახალგაზრდები ახლა სულ არიან ტექნოლოგიებში ჩართულები და კომუნიკაცია სხვა ადამიანებთან ძალიან გამოადგება და ეს ერთ-ერთი გზა იქნება ამის. ფოტოში იყვნენ ბიჭები, საღამო იყო, დომინოს მაგიდასთან, რომელიც არის რავი ძალიან დიდი ხანია, რაც იქ დგას. აწერი ამ პოსტს, რომ ჩვენ საქაშეთში მხოლოდ დომინო გვაქვს ბავშვებს. და აქედან წამოვიდა გამოხმაურებები და დღესაც, აი დღეს არის ის შემთხვევა, როდესაც მოგვიტანეს და დაგვასაჩუქრეს ამ პოსტის გამო. რამოდენიმე დღის წინ Facebook გვერდზე შემხვდა პოსტი, სადაც წავიკითხა, რომ საქაშეთელ ბავშვებს არ ქონათ გასართობი საშუალება და გადავწყვიტე, რომ როგორც ფედერაციის პრეზიდენტმა ჩვენი სამოქმედო გუნდის განხორციელება დაგვეწყო სწორედ საქაშეთის სკოლიდან და დღეს მართლაც საქაშეთის სკოლას გადავეცით საჩუქრა ტენისის მაგიდა, ასევე ფეხბურთის ბურთები და ჩვენი საამაყო ფეხბურთელის ქუჩა კვარაცხელიას მაისურე. ეს ყველაფერი თავისთავად კეთდება პოპულარიზაციისთვის, მასობრიობის ზრდისთვის და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მაქსიმალურად სოფელში მცხოვრები ბავშვები ჩართული იყვნენ აქტიურ სპორტში და დაკავდნენ სპორტული ცხოვრებით. სოფლის მოსახლეობის ინიციატივით გაჟღერდა, რომ სოფელში უნდა სოფლის მოსახლეობა სურვილი ჰქონდა, რომ ყოფილიყო მინი სტადიონი. აქედან გამომდინარე პოსტმა გამოხმაურება ჰპოვა და შესაბამისად შიდა ქართლის მაგიდის ჩოგბურთის ფედერაციის ხელმძღვანელმა ბატონმა დავით ღამბაშიძემ უმოკლეს დროში, სულ ორი დღის ვადაში შემოგთავაზა უკვე მაგიდის ჩოგბურთი, რომელიც უკვე დღეს სკოლაში შემოვიდა ჩვენთან, რისთვისაც უღრმეს მადლობა მინდა გადაუხადო მას. ამდენადაც ვიცი სოფლის მოსახლეობას დაპირდნენ, რომ უნდა გაკეთდეს მინი სტადიონი. ამ ყველაფერში ორგანიზებას უწევს ადგილობრივი გამგებელი, რომელიც უშუალოდ ჩართულია და ვიმედოვნებთ, რომ ეს ყველაფერი განხორციელდება უახლოეს მომავალში. სკოლაში სულ სწავლობს 180-მდე მოსწავლე. სკოლა ემსახურება სამ სოფელს, ეს არის ვარიანის მეურნეობა, საქაშეთის დევნილთა დასახლება და საქაშეთი, სოფელი საქაშეთი. შესაბამისად ყავს სკოლაში წარმატებული სპორტსმენები, ფეხბურთელები. აი, გაჩო, არა, რა.